ვაჰაგნ ჩახალიანის გამო სომხეთის ეკლესიის ეპარქია პრეზიდენტსა და მის გუნდს აკრიტიკებს. წერილობით განცხადებაში ავტორები ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ანტისომხური განწყობის ხელშეწყობაში ადანაშაულებენ და რიტორიკის შეცვლას სთხოვენ. საპასუხო წერილს ავრცელებს პრეზიდენტის ადმინისტრაციაც. მიხელ სააკაშვილის პრეს-სამსახური ეპარქიის შეშფოთებას გაუგებარს უწოდებს. ეროვნებით სომხეთი ჩახალიანი ციხიდან ამნისტეით გამოუშვეს. იმავე დღეს ხულიგნობისა და იერაღის შეძენა-შენახვის გამო დაკავებული ყოფილი პატიმარი ძველმა ხელისუფლებამ ჯაშუშობასა და სეპარატიზმის გაღვივებაში ამხილა. ამნისტიის შედეგად გათავისუფლებული პატიმრის ვაჰაგნ ჩახალიანის შესახებ ეპისტოლარულ ჟანრში დისკუსია გრძელდება. კიდევ ერთი განმარტება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ამჯერად სომხური სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიის მიმართ გააკეთა. ქვეყნის პირველი პირი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა პასუხი ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. გაუგებარია ის რეაქცია, რომელიც ამ პოლიტიკურ პოზიციასთან დაკავშირებით საქართველოში სომხეთის ეკლესიის ეპარქიის ხელმძღვანელობამ გამოხატა. გაუგებარია, რატომ გახდა კონკრეტული დამნაშავეების, რუსეთის ფედერაციის ჯაშუშების გათავისუფლების ფაქტი და საქართველოს ახალი მთავრობის საფუძვლიანი კრიტიკა ასეთი პოლიტიზირებული განცხადების მოტივი ეპარქიის ხელმძღვანელთა მხრიდან. სომხთა სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიის წარმომადგენელი ლევონი სახანიანი პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადებას არაადეკვატურად მიიჩნევს და ეპარქიის მოთხოვნას კიდევ ერთხელ დეტალურად იხსენებს. არ გამოიყენონ ესეთი ფაქიზის საკითხები თავიანთი პოლიტიკური მიზნებისთვის. კერძოდ კი მათ, ესე იგი, რამოდენიმეჯერ ხაზი გაუსვეს იმას, რომ ვაჰაგნ ჩახალიანი და არმენ გევორგიანი მეორე პოლიტპატიმარი იყვნენ სომხები. ვაჰაგნ ჩახალიანის გათავისუფლებას დღეს საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. საპატიმრო და გამოუშვეს კრიმინალი ძალიან საშიში ჩახალიანი და ჩვენ გვეუბნებოდა, რომ აი თუ ასეთი კრიმინალი იყო, ჯერთი აქეთ გადმოვიდნენ შეტევაზე, რომ რატო არ მიუსაჯეთ, თქვათ, რატო არ მიეცეთ სეპარატიზმს ბრალდება. და ბოდიში ვიხდი და ამ პარლამენტმა პოლიტიკური დევნილი სტატუსი მიცა სახელმწიფო ამბოხის მონაწილეებს. მიცა რუსეთის ჯაშუშებს. სეპარატისტებს არ შეიყვანა? პოლიტიკურ პარტიებს რა თქმა უნდა შეიყვანთ. ხულიგნობაში მსჯავრდებული პრეზიდენტის მიერ კი რუსეთის აგენტად მოხსენიებული ჩახალიანი ჯაშუშობის ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. თუ მიიღო მაგათ ხელში რამე, აი 1000, აი პატარა რამე ფაქტი, აი რატომ მე არ გასამართლეს მაგ მოხდა? რადგან ეროვნებით სომხი ჩახალიანი საქართველოს მოქალაქია, კომენტარისგან თავს იკავებს სომხეთის ელჩი საქართველოში. ეპარქიის განცხადების კომენტირებისგან თავშევიკავე, ვინაიდან ის რაც განცხადებასა და განცხადების პასუხში ითქვა, ქვეყნიში და პოლიტიკურ საკითხებს ეხება. ექსპერტი მამუკა არეშიძე ვერხსნის ნაკლებად მძიმე კატეგორიის მუხლით გასამართლებული მოძრაობა ჯავახკის აქტივისტი გათავისუფლების შემდეგ რატომ იქცა მძიმე კატეგორიის მსჯავრდებულად? მაშინ თავის დროზე, როდესაც დააპატიმრეს ის, საწყოშურის დააპატიმრეს არა ქართულმა სპეცსამსახურებმა, არამედ სომხეთისამ და გადმოსცეს ქართულ მხარეს. რაში ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ ის რუსეთის აგენტი იყო და რაღაცა ჯაშუში იყო, არ ყოფილა. ყოფილი პატიმარი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ეულდება და სიმართლის დამტკიცების იმედი აქვს.